მოდი დავიწყოთ ბოლო ნაწილიდან. ეხლა რეგულაციები და რეგულატორებთან ურთიერთობა ყველაზე ისეთი მსუყე თემა არის და ცოტა ბოლოსკენ მოვიტოვოთ, იმიტომ რომ ბევრი მოგვიწევს ამაზე ვისაუბროთ, მაგრამ უპირველეს ყოვლისა აი ნეტვორკზე მინდა კითხო. და მოდი ერთ საკითხს შემოვიტან და როგორც ზუსტი მეცნიერებების წარმომადგენლებმა, მოდი დავიწყოთ აი ამ საკითხის გარშემო მსჯელობა ზუსტად გეომეტრიულად და მათემატიკურად. მე მაქვს ეგეთი მოსაზრება და ფიქრობ, რომ არ ვწდები, ნუ ეხლა ჩვენც რეალურად სატელევიზიო მიმართულებით არაერთი, ასე ვთქვათ, საერთო მიმართულება გქონია, ძალიან ხშირად ბიზნეს ასოციაცია არის ჩვენს პლატფორმებზე და ასე შემდეგ, რითიც ძალიან ვამაყობ გულწრფელად, მაგრამ ეხლა ძალიან დიდი ბიზნესი ჩვენ სატელევიზიო ეთერებში იყრის თავს და მე მრჩება წლების განმავლობაში, აი 2013-დან მოყოლებული ხარ ვარ ბიზნეს მედიის მიმართულებით და მრჩება ეგეთი შთაბეჭდილება, რომ ქართული ბიზნესი ერთმანეთს არ იცნობს. ნუ ხა შეიძლება ნაკლებად ეხებოდეს ეს თქვენ წევრ კომპანიებს. ნუ ძირითადად მე საუბარი მაქვს SME სექტორის წარმომადგენლებზე, მიკროკომპანიებზე, ან თუნდაც მსხვილი ბიზნესის წარმომადგენლებზე, რომლებიც ჯერ თქვენ წევრები არ არიან, ხო? ქართულ ბიზნესს აქვს კლიშეები, ჩემი აზრით, ეხლა მოდი ცოტა ცუდი პოლიციელის როლს ვითამაშებ და ყოველთვის საკუთარ წარმატებაზე ლაპარაკი, საკუთარ კონკურენტთან ურთიერთობა, სხვა სექტორის წარმომადგენელთან ურთიერთობა რატომღაც თითქოს უჭირს. ამიტომაც აი ეს ნეტვორკის ნაწილი ხარ ამაძლევს ამის თქმის საფუძველს. არაერთი ღონისძიება, არაერთი ფორუმი, არაერთი კონფერენცია, სადაც აი მაგალითად მსხვილი კომპანიები ერთმაგიდასთან სხედან და ყოველთვის უჩნდებათ კითხვა, რომ უი, შენ ამას აკეთებ? შენ თურმე ეს ყოფილხარ, შენ თურმე ამ სერვისის პროვაიდერი ყოფილხარ. ანუ რატომღაც გონია, რომ არის ხით ჩატეხილყვა. შესაბამისად, აი მე მაინტერესებს. შესაბამისად, რომ დაძლიო უნდა გახდე ასოციაციის წევრი. ხო, ნუ კარგი, ჩაკო. და უკეთ გაიცნოთ ერთმანეთი. მაგრამ, ხო, კი ბატონო, მოყვები ამ პათოსში. მე მაინტერესებს ლევან, აი უშუალოდ შენი გამოცდილებით და ასოციაციის გამოცდილებით. რამდენად მნიშვნელოვანია ნეტვორკი ერთის მხრივ და მეორე, არის თუ არა დღეს ბაზარზე, ზოგადად აი ქართულ ბიზნესში, არის თუ არა ის პრობლემა, რომ ამას შეიძლება ბევრი მიზეზი ქონდეს. შეიძლება იყოს გარკვეული ფობიები, პრეისტორიები, საბჭოთა გამოცდილება, მილიონი საკითხი შეიძლება იყოს ამის განმაპირობებელი, მაგრამ ის რომ ქართული ბიზნესი ერთმანეთს არ იცნობს და არ ელაპარაკება, ეს არის სამწუხარო რეალობა ჩემი მოგრძალებული აზრით. რას ფიქრობ შენ და ანუ აი რამდენად არის ეს პრობლემა ისე მძაფრად როგორც მე დავხატე ეხლა თუნდაც? იცი რა არის, მე თუ მკითხავ ნეტვორკი რამდენად არის კარგი, ალბათ ცალსახა ამაზე რიტორიკულადაც გამომივიდა ეს კითხვა, ხო? ეხლა მეორე ნაწილი ცოტა რთული კითხვაა. იმ გაგებით, რომ თუ რო დავიწყოთ საუბარი, შეიძლება უფრო იმაზე ღრმად წავიდეთ ფესვებში, რომელიც შეიძლება ზედაპირზე არ ჩანს, ან წავიდეთ რაღაცა ყველა ეთნიკურ ჯგუფზე ერთს, რაღაცა თავისი სპეციფიურებები ხო აქვს არა? ცხადია, კი ბატონო. ეხლა მაგალითად იყო პერიოდი, რომ ჩვენთან ძალიან ბევრი ფული დაიხარჯა ეგრეთ წოდებული კოოპერატივების, სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების შექმნაზე. ძალიან ბევრი, ხო. პირდაპირ ვთქვა. რატო არ იმუშავა? იმიტომ რომ რატომღაც საბჭოთა წარსული ერთი არა, იმიტომ რომ კოლექტიური მუშაობა არ გვიყვარს. იმიტომ რომ იცი რა არის, რაღაცა ამ საბჭოთა მემკვიდრეობამ დაგვიტოვა ერთმანეთის მიმართ ცოტა უნდობლობა. ეს მე არ ვამბობ, რომ ჩვენი მხოლოდ გამორჩეული სპეციფიკაა. შენ რო ნახო დასავლეთ და აღმოსავლეთ გერმანელები რო შეადარო, ალბათ იგივე პრობლემა შეიძლება აღმოჩნდეს, რაც შეიძლება ჩვენ და დასავლეთ გერმანელებს გვაქვს. იმიტომ რომ აი ამ პოლიციურ სახელმწიფოში ცხოვრებამ რაღაცა დაგვატყო, რაღაცა შინაგანი დამღა კი არა, უფრო ტკივილი დაგვიტოვა, რაღაცა ნდობა ერთმანეთში არ უნდა შეხვიდე, იმიტომ რომ შეიძლება იმან შენი ნდობა ცუდად გამოიყენო შენ წინააღმდეგ. იმიტომ რომ ამას ასწავლდნენ თავის დროზე, რომ ესე უნდა გამოეყენებინა, რომ ერთმანეთზე სიარულით უნდა გაგეკეთებინა კარიერა და ეს იყო რაღაცა წარმატების ფორმულა საბჭოთა კავშირის დროს. კი ბატონო. ეს მემკვიდრეობა ალბათ დროებითია, იმიტომ რომ ახალი თაობა მოდის, მათ შორის ბიზნესშიც. და მე მგონია რომ რაღაც მენტალური ცვლილება გარდაუვალია მოსემ 40 წელი ტყვილა კი არ ატარა ხალხი, იმიტომ რომ რო ნახო რუკა მოსეს ხوارი ყველა ბიბლიას მოყვება, მე რუკა სად ატარა ბიბლიამ, როგორ სად ატარა ტერიტორიები რა მოიარა მოსემ როცა ერი ატარა. 40 წელი რა თქმა უნდა ერთი ადგილიდან მეორე ადგილას მისვლა, მაგრამ იქ ხო ძალიან ნიშანდობლივი ასე ვთქვათ ისტორია იმისა, რომ მონობაში დაბადებულს თავისუფლებას ცხოვრება შეიძლება გაუჭირდეს და სწორედ თაობათა ცვლა არის საჭირო, რომ ბოლომდე გაიაზრო ეს კონცეფცია, რასაც თავისუფლება ქვია. შეიძლება ვაზვიადებ ცოტა, მაგრამ
უამისობად შეიძლება არ იყოს ახლა რასაც ვამბობ, რომ რაღაცა ნდობის ელემენტები იმ ძველი მოყოლებული ამ საბჭოთა მემკვიდრეობიდან გამომდინარე აი ხა რა საკითხი ჩააქსოვე, აი